Das war Temi Gamakzu Gamashoba, Sakartvelos Mokalakebs, Aprangetshi, Legalurat Dasakmebis Upleba Ekneba, Sakartvelos da Saprangetis Mtavrobebs Shoris Shetakhmebis Mikhedvit, Saprangetshi Dasakmebistvis Droebiti Binadrobis Motsmobas Miigeben, Sakartvelos Mokalakebma Shoris Akhalgazrda Specialistebi, Asave, Saprangetis Umaghlesi Sastavleblis Kurs Damtavrebuli Studentebi, Romlebsats Saprangetshi Profesiuli Gamotsdilebas Gamotsdilebis Miigebas Surt. Amjamat Kartuli da Pranguli Mkharebi Стори там шеф тахмебис практикулат განხორციელების ცალკეულ საკითხებზე მუშაობენ და საგარეო საქმეთა სამინისტროს თავთ ახლა პირდაპირ ეთერში ვლადიმერ კონსტანტინიდისგან შევიტყობთ დამატებით დეტალებს დილამშვიდობისა ბატონო ვლადიმერ მოდით პირველ რიგში განმარტოთ ვის შეეხება კონკრეტულად ვის სარგებლებს ამ სიკეთით და რა პროცედურების გავლაა საჭირო რომ მივიღოთ ბინადრობის უფლება ლეგალურად დავსაქმდეთ საფრანგეთში მოგესალმებით. აქ პირველ რიგში საუბარი არის კვალიფიციურ მიგრაციაზე. მოგეხსენებათ, რომ ეს პრაქტიკა ფართოდ არის გავრცელებული ზოგადად სოფლიოში, ანუ ორმხრივი შეთანხმებების საფუძველზე ხდება კვალიფიციური მუშახელის გადაადგილება ამა თუ იმ ქვეყანაში. რა შეეხება ამ კონკრეტულ შეთანხმებას? ეს განათლება აქვს მიღებული ამ შემთხვევაში კონკრეტულად საფრანგეთში. არა მხოლოდ, ანუ აქ საუბარი არის, ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ თვითონ კოტირების არსირაში მდგომარეობს, ესე იგი. საუბარია სულ 651 ერთეულზე, ანუ ორმხრივი კოტირების, საიდანაც 150 ერთეული იქნება ახალგაზრდა მუშახელზე, 25-დან 38 წლამდე ასაკის ადამიანები მოიაზრებიან, დანარჩენი 500 ზოგადად, ანუ ყველა კატეგორიის, ასაკობრივი კატეგორიის, დიახ. მოდით განმარტოთ მაშინ. საუბარია იმაზე, რომ დიახ, ესე იგი, ქვეყნები, რომლებიც საჭიროებენ მუშახელს, არსებობს ზოგადი პრაქტიკა მსოფლიოში, ისინი პერიოდულად ასე ვთქვათ, ლეგალური მიგრაციისა და შრომითი მიგრაციის ფარგლებში, პრაქტიკის ფარგლებში აქვეყნებენ სიას იმ პროფესიებისა და ვაკანსიებისა, რომელიც ესაჭიროება მათ ეკონომიკას. ასე ამ ანალოგიური პრაქტიკა გვაქვს ამ შემთხვევაში, საფრანგეთის შემთხვევაშიც, ანუ ყოველწლიურად ახლდება აღნიშნული ნუსხა, იმ კონკრეტული ჩამონათვალი არის პროფესიების, რომელიც ესაჭიროება დაუშვათ ადგილზე ფრანგულ ბაზარს. ამ შემთხვევაში საუბარი არის სხვადასხვა სფეროებზე, ანუ ძირითადად ეს არის სოფლის მეურნეობა, მომსახურება და ასე შემდეგ. ანუ მოთხოვნილი პროფესიები, მაგრამ თუ ადამიანმა დაამთავრა მაგალითად უმაღლესი სასწავლებელი საფრანგეთში და მას აქვს შეთავაზება, რომ დასაქმდეს ადგილზე, ამ შემთხვევაში რასაკვირველია, ამ შემთხვევაში ის ისარგებლებს ამ კოტირების სისტემით, ვინაიდან საფრანგეთის მხარე ჩათვლის, რომ თუ ჩათვლის ან კონკრეტულ შემთხვევაში, რომ მისი კვალიფიკაცია, ენის ცოდნა, უნარები შეესაბამება კონკრეტულ ვაკანსიას და თანამდებობას, ბუნებრივია იმ ადამიანს შესაძლებლობა მიეცემა, რომ დასაქმდეს ადგილზე, აქ ვადების განსაზღვრა. მონაცემები არსებობს გარკვეულწილად, რა სახის მუშახელზე არის მოთხოვნა ან რა პროფესიებზეა მოთხოვნა საზღვარგარეთ. თუ შეგვიძლია წინასწარ ვთქვათ, რა პროფესიების ადამიანებს აქვთ შანსი, რომ დასაქმდნენ საფრანგეთში ლეგალურად? ამ პროფესიების ჩამონათვალი, როგორც გითხარით, ცვალებადია. წელს შეიძლება რაღაც გარკვეული კატეგორიის ადამიანებზე იყოს მოთხოვნა, ანუ შრომით მუშახელზე. მომავალ წელს შეიძლება ეს შეიცვალოს კონკრეტული პრიორიტეტების მიხედვით. ამ ხელშეკრულებაში კონკრეტულად, რომელიც საფრანგეთთან გაფორმდა, საუბარია სანიტარული სფერო, სოფლის მეურნეობა, მომსახურების სფერო, ანუ ძირითადად ამ მიმართულებით კეთდება აქცენტები. ანუ აქ პროფესიული განათლება საკმარისი იქნება ამ შემთხვევაში, არ არის მხოლოდ აუცილებელი უმაღლესი განათლების დიპლომი ჰქონდეს მაგალითად ადამიანს. საქმე იმაშია, რომ ამ ეტაპზე ჩვენ დავასრულეთ მუშაობა ჩარჩო ხელშეკრულებაზე, რომელიც ძირითად პრიორიტეტს, ძირითად ჩარჩოს განსაზღვრავს ამ შრომითი ურთიერთობის. რაც შეეხება უკვე კონკრეტულად პროფესიების ჩამონათვალს და იმ დეტალებს, რომელსაც თქვენ კითხულობთ, ამ დეტალებზე მუშაობა უკვე გაგრძელდება შემდეგ ეტაპზე, ანუ პრაქტიკული განხორციელება ამ დეტალებისა მოხდება შემდეგ ეტაპზე და ამაში ჩაერთვება ჩვენი შესაბამისი სამინისტრო, შრომისა და სოციალურ უზრუნველყოფის სამინისტრო, ფრანგულ
მხარესთან ერთად შემუშავდება და ეს ნუსხა უახლოვეს ხანებში მას შემდეგ რაც დიახ, ეს დოკუმენტი გულისხმობს ასევე საფრანგეთის მოქალაქეების დასაქმებასაც, ხო, ჩვენს ქვეყანაში და ალბათ აქედან გამომდინარე სამინისტროებიც იმუშავებენ გარკვეულ ვაკანსიებზე, რაც არის მოთხოვნადი საქართველოში. კი, გვაქვს ჩვენ დაუშვათ დეფიციტი კადრების ამ კუთხით, მაგრამ ესეც საინტერესოა პრინციპში, რა სახის კადრებზე გვაქვს დეფიციტი, ალბათ ესეც უკვე მომდევნო კვლევის საგანია. იცით რა არის საინტერესო კიდევ? აი, კიდე რომელ ქვეყანასთან იგეგმება მსგავსი შეთანხმების გაფორმება? გასაგებია, რომ გარკვეულ დეტალები ახლა ზუსტდება საფრანგეთთან დაკავშირებით, მაგრამ მინისტრმა თქვა, რომ სხვა ქვეყნებთანაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს მოლაპარაკება. თუ გვაქვს წინასწარი ინფორმაცია? აღნიშნული შეთანხმება, მე მინდა ჯერ უბრალოდ ჩანართის სახით ვთქვა, რომ 2003 წელს გაფორმდა, მაგრამ საკმაოდ რო გავიდა ამის შემდეგ, ანუ საჭირო იყო გარკვეული პროცედურები, რომ რატიფიცირება მომხდარიყო ამ დოკუმენტის. თუმცა მინდა გითხრათ, რომ უკვე რამოდენიმე წელია ჩვენი საელჩოები აქტიურად მუშაობენ ყველა დედაქალაქში, ფაქტიურად ყველა დედაქალაქში ევროპის. თუმცა ხელშესახების შედეგები ჯერჯერობით რამოდენიმე მათგანში გვაქვს. საინტერესო არის ძალიან მაგალითები გერმანიისა და პოლონეთის. გერმანიაში მაგალითად იცით თქვენ, რომ ეს არის მიუხედავად თანამედროვე გამოწვევებისა საკმაოდ მზარდი ეკონომიკის ქვეყანა. ამაზე საუბარია, პრინციპში საფრანგეთამდეც უფრო გერმანიაზე იყო ამ კუთხით მოლოდინები. ამ კუთხით ჩვენ მუშაობას ვაწარმოებდით, ანუ კონკრეტულად საუბარი იყო იმ სამთავრობო დადგენილებაზე, ან გერმანული მხარის, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო დოკუმენტზე, რომელიც ითვალისწინებდა დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებისათვის გამარტივებული შრომითი ვიზების მიღებას და ჩვენ გვინდოდა, რომ ამ პროცესში, ასე ვთქვათ, ჩვენს გათვალისწინებული ყოფილიყავით. თუმცა დღეისათვის უკვე გერმანიის პარლამენტში შესული არის კანონპროექტი, რომელშიც საუბარი არის არაევროკავშირის, ანუ მესამე ქვეყნების წარმომადგენლების, ანუ შრომითი ბაზარის ათვისებაზე, კერძოდ საუბარია იმაზე, რომ ის შეღავათები, რაც ევროკავშირის ქვეყნებს აქვთ, გერმანიის შრომით ბაზარზე მოიხსნება და ყველას ექნება თანაბარი შესაძლებლობა, რომ ამ შრომითი ბაზარი აითვისონ, მათ შორის ჩვენც. აქაც საუბარი იქნება, ასე ვთქვათ, ინდივიდუალურად კვალიფიციურ მუშახელზე, ანუ კვალიფიკაციის მიხედვით მოხდება ადამიანების შერჩევა და ეს საკანონმდებლო უნდა გაიაროს, ხო, იმ კოტირების კოტაში რომ მოექცეს, ალბათ გარკვეულწილად პროცედურებიც ჩამოყალიბდება და უკვე ცნობილი გახდება, ალბათ. რა თქმა უნდა, ანუ ალბათ პროცედურები კანონმდებლობის დონეზე, კანონის დონეზე, დიახ, კანონის დონეზე მოხდება ამ ყველაფრის, ასე ვთქვა, დამაგრება და ამ კანონის შესაბამისად ჩვენ მოქალაქეებსაც ექნება შესაძლებლობა. დღეს გვაქვს რომელიმე ქვეყანასთან შეთანხმება, თუ შეგვიძლია გარკვეულწილად მაგალითზეც რომ ვისაუბროთ? აი, გეტყვი, ძალიან საინტერესო პრაქტიკა გვაქვს პოლონეთთან მაგალითად. იცით, რომ იქ ჩვენი მოქალაქეები უკვე საპილოტე რეჟიმში მუშაობენ, ანუ პრაქტიკული ნაბიჯები უკვე გადაიდგა და 30 მოქალაქე მუშაობს კონკრეტულ საპილოტე რეჟიმში, რომელიც მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად განხორციელდა. ისინი, ანუ, დასაქმებულები არიან ინდივიდუალური ხელშეკრულებებით და ახლა უკვე პოლონეთთან აქტიურ ფაზაშია მუშაობა იმის თაობაზე, რომ ამას მიეცეს ორმხრივი შეთანხმების, ანუ ჩარჩო ხელშეკრულების სახე, რომლის მიხედვითაც შემდეგ ეს ციფრი, რა თქმა უნდა, გაიზრდება იმის გათვალისწინებით, რომ პოლონეთშიც არის მზარდი მოთხოვნა გარკვეულ პროფესიებზე. და მადლობას გეტყვით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვლადიმერ კონსტანტინიდი გვერდებოდა საგარეო საქმეთა სამინისტროდან პირდაპირ და შეახლა შესრულდა.